გამარჯობა, ეთერშია რადიო თავისუფლების ყოველდღიური პროგრამა საუბარი თავისუფლებაზე. ტატო ჯინჯიხაძე არის დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი, გადაცემა მიმყავს მე გოგი გვახარიას. ჩვენი სტუმარი არის არქიტექტორი ნესტან თათარაშვილი. დღეს ჩვენ საუბრობთ თემაზე, რომელიც ძალიან ბევრ თბილისელს პირველ რიგში აღელვებს. საუბრობთ და განსაკუთრებით აღელვებს კინემატოგრაფიულ სამყაროს, ბუნებრივია, რომელიც ძალიან მაღელვებს. საუბრობთ კინოთეატრ აპოლოს ბედზე. ეს უნიკალური შენობა არის აღმაშენებლის პროსპექტზე. მე, როცა სამსახურიდან სახლში ვბრუნდები, ყოველ დღე ვხედავ, უყურებ ამ შენობას და ვფიქრობ, როგორ განვითარდება და წარიმართება მომავალში ამ შენობის ბედი. ჩემი კოლეგა ეკა ქევანიშვილი მუშაობს ამ მასალაზე და ჩვენს ვებგვერდზე გამოქვეყნდება, რა გამოიკვლია ეკამ. დღეს მთელი დღის განმავლობაში იკვლევდა ის კინოთეატრ აპოლოს ბედს და რა ელის ამ შენობას. არქივებით შეგიძლიათ ნახოთ ჩვენ ვებგვერდზე. თუ არ ვცდები, 2001 წელს გავიდა ჩვენი რადიოს ეთერში ჩემი პირველი სიუჟეტი კინოთეატრ აპოლოზე და მაშინ კინემატოგრაფიული სამყარო გამოხატავდა შეშფოთებას, თუმცა ოპტიმისტები უფრო მეტი მახსოვს და ამბობდნენ, რომ წელს თუ არა, მომავალ წელს აპოლო დაუბრუნდება კინოსო. ანუ ისევ იქნება კინოთეატრიო. ნესტან, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ნესტანი არის იმ ესეთ აქტიურ მოქალაქეებთან ერთად დღეს, რომლებიც მოითხოვენ, ჯერ ერთი გაგვარკვიონ, გაგვარკვიოს მერიამ, ვისია ეს შენობა და რას უპირებენ ამ შენობას. შემდეგ უკვე ალბათ მეორე ეტაპი დაიწყება ბრძოლის, როდესაც აქტივისტები და პირადად მეც მოითხოვთ, რომ კინოთეატრი აპოლო დარჩეს კინოთეატრად. შენ რა გაიგე, რა გამოიკვლია ამდენი ხნის მანძილზე? დიდი მადლობა მოწვევისათვის. ეს პრობლემა არის მართლა ძალიან აქტუალური და დიდი ხანია და მის უნიკალურობაზე გოგი არავინ არ დაობს. ეს არის შემთხვევა, რომელიც აღიარებულია საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, იმიტომ რომ ჩვენი მოდერნის არქიტექტურა არის აი ამ ევროპული მარშრუტის და ქსელის წევრი, აღნიშნულია აქ თბილისიც. გარდა ამის არის ბარსელონაში დაარსებული ევროპული მოდერნის მარშრუტის პარტნიორი და წევრი. ეს ყველაფერი მოხდა ზუსტად 2000-იან წლებში. 2001 წელში ჩვენ ქონდა დიდი გამოფენა, გავაკეთეთ გზამკვლევები და აქ არის კიდევ მეორე ასპექტი. არ ვიცი ახლა, ეს არის ჩვენი გზა. რამდენად დაინახავს ჩვენ ტელემაყურებელი ამ რუკას, ნახეთ რა საინტერესო არის, რომ და როგორი ქალაქებია ჩვენ, ხო, ევროპის, ხო, სად ვართ? თბილისი. იმიტომ ეს სტილი იყო, ეს არის მოდერნი, მოდერნის შენობა. არტ-ნუვო იგივე. უნიკალური სტილი იმ მიმართებით, რომ 20-ოდე წელი არსება. ეგეთი კაცობრიობის ისტორიაში არ ყოფილა და აი ესეთ ცენტრალურ ქვეყნებში გავრცელდა და ბევრ ქვეყანაში საერთოდ ვერც გავრცელდა ევროპაში და საქართველოში რო გვაქვს ამ სტილის შენობები, არა მარტო თბილისში, არამედ ბათუმში, ფოთში, ქუთაისში, ქობულეთში, დუშეთში. ეს არის ძალიან დიდი დამსახურება ჩვენი კულტურის. როგორ ვიყავით მაშინ, იმიტომ რომ არქიტექტურა არ არის კაბა, რომ გამოიწერო და ჩაიცვა. შეიძლება მოდურიყო, მაგრამ ეს შექმნას უნდა და ძალიან დიდი წინაპირობები. აპოლო ამის საუკეთესო ნიმუშია, მაგრამ აქ კიდე მეორე ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია. იცი ალბათ, რომ კინოხელოვნება და ეს სტილი 19 საუკუნის ბოლოს თითქმის ერთად ჩაისახა და განვითარდა. მსოფლიოში არის თითზე ჩამოსათვლელი და ისეთ ქვეყნებში, როგორიც არის საფრანგეთი, ინგლისი, ვთქვათ, ან სხვა, თითზე ჩამოსათვლელი შენობები კინოთეატრის, რომელიც არის მოდერნის სტილში. ეს ძალიან მნიშვნელოვანია რა. და ეს თელი პრეისტორია შერაც მოყევი და წამოვიდა იქიდან, რომ ეს იყო სახელმწიფოსი, მერე გახდა იმ კინოსტუდია ქართულმა ფილმმა მოახდინა პრივატიზაცია 92 წელში, 98 წელში წუხელ ღამით კიდევ ერთხელ შევამოწმე ეს საჯარო რეესტრის დოკუმენტი. მთლიანად არის აღრიცხული ყველა საფეხური. უკვე 2002 წლიდან შენ 2001 წელს რო წერდი, რომ ეს იყიდება და ყველა მომხრე იყო და არ შეგვილია შენახვა და რაღაც, 900,000-ად ასე ვთქვათ გაიყიდა, მერე კიდე გადაიყიდა, მაგრამ თავიდანვე იყო თითქოს ჩადებული, რომ კინოს ფუნქცია შეუნარჩუნებდნენ, რაც არავინ არ დაიცვა. 500,000 ლარი იყო. 500,000 ლარი, 900,000 ლარი, ხო, აი ესეთი რაღაც იყო ნათქვამი. და ამიტომ აი დღევანდელი მონაცემებით აქ არის სულ 2400 კვადრატული მეტრი ეს შენობა. აქედან შარშან იყიდა 194 მეტრ კვადრატი კონფიდენს გრუპმა, შიპოსმ. დანარჩენი, როგორც ადრე, არის თეატრები და აპოლოს. ეხა ერთი უმნიშვნელოვანეს რაღაც. დანარჩენი ვისია?
თეატრები და აპოლო ვისიც იყო ადრე, აი ჩვენ რო დააობდით, მე ფუნქციაზე რო დააობდით, ანუ 2002 წლიდან ვისიც არის. ანუ იმან გაყიდა, როგორც მე ხვდები, მიყიდა კონფიდენს გრუპს ნაწილი. არა, რაში იყო საქმე? აქ ეს ფართი, აქ ცხოვრობდა ოჯახები და ეს თავიდანვე ამ ოჯახების იყო. ანუ 2002 წელს რო თეატრები და აპოლო შპსმ-ს მთლიანად აისაკუთრა, ამ ფართის გარდა ქონდა ეს ყველაფერი ასახულია და ეს მაცხოვრებელი გაასახლა და აკმაყოფილა ამ კონფიდენს გრუპმა და ეს დარჩენილი ფართიც იყიდა. ასე რომ ეხა მთლიანად არის ორი მეპატრონე, კონფიდენს გრუპი და აპოლო. უმნიშვნელოვანესია რომ ამ შენობას საბჭოთა დროიდან აქვს ეროვნული მნიშვნელობის ძეგლის სტატუსი. გახსოვს ალბათ 2003 წელს ჩამოვარდა ფრაგმენტი, იმდენად ავარიული იყო. ადამიანს დაეცა და მოკლა, მე მგონი საერთოდ. არაფერი რეაგირება არ მოხდა, არ და კანონში გარკვევი წერია, როცა გადაუდებელი რეაბილიტაცია მოვალდებულია მეპატრონე, რომ ის შეაკეთოს. თუ არა, მისი მეპატრონე სახელმწიფო გადასცემს ამას სასამართლოს, რომ აი ეს თანხა ამოიღოს ამის. არაფერი არ განხორციელდა. 2003 წელს უკვე ერთ წელში, რაც აპოლო თეატრები და აპოლო მეს შეიძინა თუ უკვე დაისაკუთრა, გავიგე, დაიწყეს იქ რაღაც მოძრაობა და გავიგე, რომ უპირებენ კაზინოთ გახსნას. და ჯორჯია თუდე ინგლისურენოვანია, ბევრ უცხოელებზე მიდის და დავიბარე სპეციალური ჟურნალისტია, მივეცი ინტერვიუში, აღნიშნე ეს ქსელის წევრობა, ყველაფერი საერთაშორისო მნიშვნელობა, დავემუქრესავით, რომ ვიჩივლებ, იმიტომ რომ ამას უნდა კონდეს თავის ფუნქციათან, რომ გასხვის და გოგი იმ პერიოდში კანონით ძეგლის გასხვისება არ შეიძლებოდა. ანუ კაცმა რომ მოინდომოს ჩაუჯდეს თავიდან ბოლომდე, მთელი რიგი უკანონობები არის რა. და მომიგზავნეს ვიღაც და მეკითხებიან როგორი ჩივლებ, რა სიჩივლებ. დიახ, ამ კაზინოზე ძალიან ისე მკაცრად უთხარი, რომ მიყვები. მიყვები ბოლომდე ამას. და ეს მერე შეჩერდა. უკვე 2007-ში რო ძალიან ავარიული იყო, გარედან ხარაჩოცკი, ხარაჩოკი რღობე ქონდა, რომ ვინმეს კიდე რამე არ დასცემოდა თავში. მერე უკვე ეს ხარე ქონდა და ქონდა, გამოაქვეყნე 2000. მერე აღმაშენებლის რესტავრაცია რო დაიწყო. არა, მანამდე იყო 2007-ში, ბოდიში აქ მიმდევრობით ამაკ. რა თქმა უნდა დაიწყო, მაგრამ მანამდე უკვე ისეთი მდგომარეობა იყო ჩემ კოლეგებს, იმიტომ ჩვენ ხო მარტო არა ვართ. აქ არის ინსტიტუციები, ვის ხელფას იღებს, რომ დაიცვას ეს შენობები. ძალიან დიდი სტატია გამოაქვეყნა, ყველაფერი დაწვრილი ლებით და ვასაბუთებდი ავარიულობას. ეს ახლა ეს არის პროფესიონალებისთვის გათვლილი. არც პოპულიზმია, არც სპეკულაცია, არც რაღაცა ინტრიგრობას რო ეძახიან. არის მთლიანად თამშენობის ბედით ხო ეს გამოწეული. ნული რეაგირება და ამასობაში ბატონი მიხეილ სააკაშვილი იწყებს ფართომასშტაბიან რეაბილიტაციას აღმაშენებელზე, რომელიც რაღაც რამდენიმე თვეში განხორციელდა. რა თქმა უნდა, გააკეთეს პროექტებიც და 2009 წლის 2 დეკემბერს დამტკიცდა ეს ოქმი გვაქვს ჩვენ ყველაფრის და რას ხედავთ? აპოლოს პროექტზე ფასადზე დაშენებულია სართული და იმ სართულზე კიდე მანსარდი. რა თქმა უნდა, დავიწყეთ უკვე მერე ამის ფეისბუქში ღვთისყალობით, ინტერნეტ ქსელებში არის ქოზეგეთი აქცია. უკვე 1500 კაცი იყო ერთ კვირაში. გავაკეთეთ პეტიცია, ვეჭდავდით ამის ფოტოებს, მოუწოდებდით ყველას დაცვაზე და მიხვდი რომ რაღაცა ძალიან ძლიერ რაღაცას ვაწყდებოდით, იმიტომ რომ ხვარგონია უცხო პლანეტელები მოდიან ამ პროექტის გასაკეთებლად. ეს არის ჩვენი კოლეგები, ჩვენი ცნობილი ინსტიტუტის თანამშრომლები, რეგალიებით არ დაგავიწყდეს, დოცენტი, პროფესორი, დოქტორი. ვინც მხარს უჭერს თქვათ ამის ასე გაკეთებას? ვისი საშუალებითაც სააკაშვილმა მიიღო ეს პროდუქტი მთელი? მაგრამ კინოთეატრი უნდა დარჩენილიყო კინო. არაფერი არ იყო ნახსენები. არიყო. არაფერი, იმიტომ რომ ნათქვამი იყო ეს კერძო საკუთრება, ჩვენ ვერ დავავალებთ მესაკუთრეს, იმიტომ რომ თავის დროზე ეს არ მოხდა იმის გარკვევა, რომ აბა სად არის დაპირება, რომ კინოსტუდია ქართულმა ფილმმა ეს ჩაუწერა. აბა სად არის, ნუ ხო იცი როგორც არის რა. ამიტომ ავდექი და პირდაპირ სააკაშვილს და უგულავას მივწერე, მაშინ იყო უგულა და მერი, რა თქმა უნდა, ეს ამ ყველა აქციის მონაწილეს ვკითხე, ყველა დამთავრდა და რა შეხედა ზუსტად ერთ კვირაში, მანამდე მილიონი რაღაც იყო და არაფერზე რეაგირება არ იყო. ეტყობა ეს ყველაფერი რო ჩამოუთვალე რო ის არ და თან იქაც დამოკრებასავით აღნიშნე რომ ერთი ბაგრატის საერთაშორისო სკანდალი უკვე საკმარისია. ზუსტად მაშინ იყო ის ბაგრატის ამბებიც და ნუ ღარ გავიხდით თავს ასე. მივწერე ერთ კვირაში კურიერის ჯგუფს ხედა, ვიღაც ხელოვნება ცოდნით რომ აშუქებენ და ეს როგორ შეიძლება და არავითარი დაშენება არ მოხდება, იმიტომ რომ ეს არის ბარსელონის აი ცნობილი ორგანიზაციის ჟურნალი და იქ გამოვაქვეყნეთ აპოლოზე აი ეს და მოწოდება რომ გთხოვთ არ დააზიანოთ და შეფასება რომ ეს არის ერთ-ერთი უძველესი ეს კინოთეატრი, რომელიც კინოთ მუშაობდა სულ
და რეაგირება მარ დააყოვნა, შევხვდით მე ავტორებსაც, იქ იყო მთელი ის და წარმოგვიდგინეს უკვე პროექტი, იგივე მოცულობის სახურავი, ოღონდ სახურავის დაფერილი. შიგნით მასარდი და სარტული. არც მაშინ არ მოვეცით, ნუ იყო აქ რაღაცა ბრძოლები და ეს არის 2010 წელი. 2010 წელს და საბოლოოდ არაფერი არ დაშენდა. გაკეთდა უვარგისი რესტავრაცია, რა თქმა უნდა. მოიხსნა ის წარწერები, რომელიც ქონდა რუსულად, ორივე ფასადზე, კარგარეთელის და იმის. და ქართული წარწერა ქონდა 97 წელს დამატებული. ისიც გაქრა, ის ორივე რუსულიც გაქრა. ამას თავის დროზე ცენტრალურ ცილინდრულ ფასადზე ქონდა კიდე ნეონის წარწერა, ძველ ფოტოებზე არის. ის არავინა რაღადგინა, აღადგინეს პირველი სართულის ღიობები ავთენტურად, სხვათა შორის მადლობელი ვარ. იმიტომ 97 წელს ის ფანტაზია გააკეთეს რაღაცა. ამის მერე დიდხანს ყველაფერი გაჩერდა, 2013-ში თბილისის ამქარი იწყებს მოთხოვნას, რომ მუნიციპალიტეტმა შეისყიდოს ეს და აჩუქოს და გახსნას მუნიციპალური კინო. არაჩვეულებრივი იდეა. ამ ესეც წყალს გაყვა და ფუჭად ჩაიარა ამ იმან. და აი ხა ვიგებთ მეზობლებისგან, იქაურისგან, რომ შარშან რაღაც მოძრაობები იყო ამ კინოთეატრში. და როგორც ვიცით, მუშებისგან აკეთებენ მულტიფუნქციურ შენობას. მე აღმოჩნდა უკვე პროექტიც უკვე არსებობს. აი ისიც რომ არის უკვე იმაში. მულტიფუნქციური კულტურული ცენტრი რას ნიშნავს? მულტიფუნქციური შენობა არის არაჩვეულებრივი ხერხი დღეს, რომ მენაშენემ რაც უნდა მე ის გახსნას. იმიტომ რომ თუ დარქმეს სავამტყოფოს, იქ ნორმები არსებობს. თურ გაქმნა სასტუმროს ნორმები არსებობს, მაგრამ მულტიფუნქციურში მოცულობას იღებ და შიგნით მე რასაც კიდე იმას გააკეთე. და არ ვიცი რა გითხრა. ესე იგი ასეთი არის განაცხადი, რომ ესე იგი წარმოდგენილი ესკიზური პროექტი გულისხმობს მულტიფუნქციურ კულტურული ცენტრის შექმნას, რომელშიც პირველ რიგში გათვალისწინებული იქნება შენობის პირვანდელი ფუნქცია კინოთეატრი. ან შეიძლება იქ პატარა კინოდარბაზი იყოს, სადღაც მაგრამ აპოლო აღარ იყოს. ხო, აი ინტერიერს რაც შეიძლება, არ ვიცი გახსოვს თუ არა. ეს არ ჯერ კინოთ აშენებული, არაჩვეულებრივი სიდიდის და მხატრული, ხო, მხატრული, მხატრულად დამუშავებული დარბაზი, რომელსაც აქვს ანტრესოლივით, ლოჟები ზევით, ქვევით ძალიან დიდი დარბაზი და მთლიანად კინოს ფუნქციას ერგება. ტბილისის ბანკის მთავარი ოფისი რო გაიხსენო, ისიც მოდერნია. კი ბატონო, მადლობთ, რომ მანს არ დაარდაშენ, არ გაკეთე, მაგრამ შეხვალ თუ არა, იმ სილამაზეს ვეღარ გწნობ, იმიტომ რომ ამან დაცვითი კაბინები ხო არის იქ? ამ შენობას ალამაზებ და ის აჟურული კიბე აქეთ კიცივს. როცა უცვლი ფუნქციას და რაღაც გადაკეთებებს აკეთებ, ყოველთვის მიიღებ უვარგის პროდუქტს. ეს თვითონ უნდა ესმოდეთ რა. ამიტომ მე არ ვიცი რას უპირებენ ამ დარბას. ხო, რას აპირებთ? რას ვაპირებთ? ჯერ ერთი ძალიან მინდა ყურადღება მიაპყროს ამას საზოგადოებრივ. არ დამავიწყდება მე წერილით მიმართე აი 2010 წელს. და რადიო თავისუფლება თუ აშუქებდა სხვა ჟურნალისტები, საზოგადოებრივმა უცხოებმა არც გააკეთა, არც გადაცემა, არც მიაქცია არანაირი ყურადღება რა. ამიტომ მინდა ეს ყველა მედიამ თავის გულთან მიიტანოს, ეს არ არის მხოლოდ ჩემი და შენი, ან მხოლოდ კინოს, ეს არის ქართული კულტურის ძალიან მნიშვნელოვანი კერა. პირდაპირ მისი ფუნქციის შეცვლა ან გადაკეთებები შიგნით გამოიწვევს გაუთვალისწინებელ დაზიანებას. აპირებ თუ არა მერიას მიმართოთ? რა თქმა უნდა, ვაპირებთ, როგორც მე ვიცი და შენც გაქვს ეს ინფორმაცია უკვე. ხო, მათ დაუბრუნეს უკან, იმიტომ რომ არ ქონდა ხელოვნებაცოდნეობის კვლევა და არ იყო კარგად მომზადებული, იმიტომ რომ ეს ძეგლია. არ ნახოთ ახლა დაუკავშირდებით, როგორ აპირებენ მეორე ჩეტანას, ვის დაუკავშირდებიან ეს კვლევები, კიდე ცალკე პრობლემაა შენიცი, რომ ყველა ოდიოზური და მამნე მშენებლობა გაправებული ამ კვლევებით, ვისაც რასაც ჩვენი კოლეგები აკეთებენ. ამიტომ ჩვენ უნდა ყველასთან დავილაპარაკოთ. პირველ რიგში აუცილებელი არის არ ჩამორჩეთ მოვლენებს, მიყვეთ. ჩვენ რო გვაქვს ცნობა, პირველ რიგში ამით უნდა დავიწყოთ, რამდენად ქონდათ უფლება კონფიდენს გრუპს ეღიარებინა მთელი მოცულობის მეპატრონეთ თავი. კონფიდენს გრუპს კი არა, ყველას მივესალმებთ. Facebook-ში გაჩნდა მათი წარმომავლობა, რო არიან ნახევრად ის ვიყოთ, ნახევრად უცხოურია თუ რაღაც. არა აქვს მნიშვნელობა ღმერთო ჩემო, ვინც უნდა ის იყოს, მივესალმები ყველა ინვესტორს, ვინც გააკეთებს კარგად ძეგლს, იგივე უცხოურმა ბევრმა გააკეთა კარგად, გვაქვს ამის შემთხვევები. ამიტომ ნახოთ რას გიპასუხებს მერია. ნახოთ რას გიპასუხებს. ეს ჩვენი წიმსრები, დიდი მადლობა ამისთვის. აუცილებელი ხდება ხოლმე. კეთილი. დიდი მადლობა ნესტან. ნესტან თათარაშვილი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. როგორც უკვე გითხარით, ჩემი კოლეგა ეკა ქევანიშვილი მუშაობს ამ თემაზე და შემოგთავაზებთ მასალას, რომელიც ჩვენს ვებგვერდზე იქნება განთავსებული. ამით სრულდება გადაცემა საუბარი თავისუფლებაზე, რომელიც მიმყავდა მე გოგი გვახარიას. ტატო ჯინჯიხაძე იყო დღევანდელი გადაცემის ხმის რეჟისორი. Sorry, I'm from this.